ეკონომიკის სამინისტროს ორგანიზებით ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის სახელობითი მარკის პრეზენტაცია გაიმართა. ევროპული ახალგაზრდული ოლიმპიადის მარკები დღეიდან გაყიდვაში ჩაეშვა. სულ 70,000 მარკა დაიბეჭდა. აქედან ერთფურცლიანი მარკების ღირებულება 2 ლარი იქნება, ხოლო ორფურცლიანის 4 ლარი. ახალი საფოსტო მარკებზე გამოსახულია ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის ოფიციალური ლოგო, ეგრეთ წოდებული თილის ძმა ხოხობი. საფოსტო მარკების შეძენა შესაძლებელი იქნება ფოსტის საფოსტო განყოფილებაში და სერვის ცენტრებში. საფოსტო მარკები წარმოადგენს ქვეყნის სუვერენიტეტის გამოხატვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ატრიბუტს, რომელიც ასახავს ქვეყნის ისტორიულ წარსულს, კულტურას, ასევე მიღწევებს სპორტში და ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკის მთავარ მოვლენებს. საქართველოს ფოსტამ გამოსცა, დაბეჭდა ორი სახეობის მარკა, რომელიც საფრანგეთში დაიბეჭდა, ერთზე გამოსახულია ოლიმპიური ლოგო, მეორეზე კოლხური ხოხობი, რომელიც გამოიყენება ოლიმპიადის თილისმად. გამოცემულია ტირაჟი 170,000. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა. თქვენ იცით, რომ 50 ქვეყანა ჩამოდის, 4000 სპორტსმენი იღებს მონაწილეობას და ყველას ექნება სამახსოვროდ თბილისზე და ექნება წარმოდგენა, რომ რა ქვეყანაში ჩავიდა.